Ruset Ucraini somi dre meure curieri sagangebo regimșii ganagrzob smușaubas, vitareba sulupromțu audeba Ucrainam, ruset sarak eto dartma, misive teritoria zamiakena, da bombilia Rostovis olkšim debare, Milerovo samhedru aerodromi romulzec, soret istuit prinaubi bazireben romlebac, ertertma pirulebma meitanes, sahaero ierișebi Ucrainaze. Rusuli media saubrobstrom sarak eto ierișii Ucrainul mamharem, bazaze točka u sistemis raketit meitana. Rusulma zalema ke uko ekievamde miavtses tavdasma balistikuri raketit mohta akhla ki dedakhalakisken tankebit miemartebian ukrainelma samkhedroebma kievidan chtilo dasavletit sami khidi aapetkes rusis samkhedroebis gadaadglebis shesacherebla chetakebebi ki amdromde gzeldeba kievis misadgomebtan kveqnis mtel teritoriaze sahaero gangashi gamotsxada kievze saaviatsio tavdasmas elodebian paralelurad ukrainis tavdatsvis ministris moadgile avtseleps informatsias romlis mikhedvitats rusma samkhedroebma ukrainul მხარის ორი სამხედრო მანქანა მიიტაცეს ჩაიცვეს უკრაინელი სამხედროების ფორმებით და ობოლონის რაიონის მხრიდან კიევში შესვლას ცდილობენ. შენიღბულ ორ სამხედრო მანქანას უკან რუსული შეერაღებული ძალების კოლონა მიყვება. Comandante Sati droibit moxnilia, tumca moțodeba rom mosahleoba darces taușe saprepsi. Rustavi oris gadam gebici, gupir, ceba, clau, kievši, da, ganak zops mușaobas, Nika Lejava, David Sagarele mușaoben, moulinata epicentri. Ahla David Sagarele stau pirda pireter și David Progoria, bolu informația, rahte bahla, kievši, sadac, tilidanismo, da, petkebe bisma. Tia, sunt sa tahnistinga urcel, da, informația, mă standa ca și. Ceva ce nu este usaptho gare da, amitomat smoguit sa depsaie alchiorom maximal urat vei sa dote tau vii punkerci gan sa cutrebuli centru obiscar dar gawidet gare trat ce ceva diversante biciup sau barier imastanu misi nim copebi anu ca obolonist damiskis da sa chleba siromelit sa ce engan da chlebi tati kilometri taris moshorebuli aizustat asati situatia cu fechla ucrainist de da calakshi asevget cutram sultsota chnistin ce nu este obret Ucrainii se elcă cartelul și romelic măuță de psa cu cartelul simșudic când ați lăsat mat carcol recomandație pentru rogor moi xnen când s-a cutrebuit șem trebuie să dar este am recomandații cirita din atele și așa bine masram mă cala că e bine aici mai sahtși da gangașis șem trebuie să își ne unde ceau idnen uachloist tăușe să parși. Vart Kievși, vart Sailchoși, rogurți politicuri nații mi-a sevă să construiți mușaobs. Schadia s-a gangebor regimșii, pirul Pauli s-a emorcilevit, ucrainii s-au emorcilevit, moțodebevis, mačoris, israul ihot sahtși, da, rogorski aris, gangași, ce au idet, stau și sapaș. Moțodeba ari, ce au imokalakevit, israul darcine sahtși, rodesa țari sahuri schma, ce au idet, stau și sapaș. Kideu igiu e analogii uratro, tau și ei ca on, gadat gilevisken, sazurevis, mimartulevit. Vinaidan, gada turtulia, rogor, scalakidan, gada suelixebi, aseue, trasebi, aseue, sazguartan, camșe, puncte, tan, misașul, zebzi, aris, uzan, mazari, sazubi. Se saba misat, se teue, biaris, hoada schomi martulevidan, amito, imis garantia, tro, kievidan, quatruovam de mohefteva, gada adgileva, adecvaturat, amis garantia, țarari. Da, sunt lerti utisci în gaurcel, da, tau dați sami ministru. Sunt informații, mă stând dacă o și revitrom diversi. Bametabze, obolonis, raion și mosahleoba smoutsa de benar, dat-o în sat, horebeli sahlebi, dat-o în botă, uisca octaile, bida, maximal, ce se sari, polo informația, romelic, coac sahla, ucraini, stela, kalakida. Madloba este o David Sagareli, romelic, cu ierteba de pirda pe reter și kievidan. Dar, rogor, scoen paralel, urat pangera și haidaut, Gmirta Memorial Tani, un care bis Memorial Tanaris, premier, ministri, Andrei Stuisis, Gaket, Epsram, Dermet, Ucigan, Hadeba, Somosa, Chuen, Shemokta, Ozept, pirda pe reter. Thank you.
ჩვენ ველოდებით მთავრობის მეთაურის განცხადებას, ის იმყოფება იუნკერების მემორიალთან. დილიდან ხალხმრავლობა არის ადგილზე, მიდიან პოლიტიკოსები და რიგითი მოქალაქეები, რომლებიც მიაგებენ პატივს დაღუპულ გმირებს. 25 თებერვალია დღეს, საბჭოთა ოკუპაციიდან გავიდა 101 წელი. Სწორედ ამ თარიღთან დაკავშირებით არის ხალხმრავლობა გმირთა მემორიალთან და რამდენიმე წამში უკვე გააკეთებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი მედიასთან განცხადებას. თქვენ კადრში ხედავთ ირაკლი ღარიბაშვილს, რომელიც უკვე მიემართება ჟურნალისტებისკენ და ჩვენ მოვისმენთ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას, როგორც დღევანდელ თარიღთან დაკავშირებით, ასევე იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც რეგიონში და უკრაინაში ხდება. დაბუნებრივია დიდი ინტერესი მედიის სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. მაყურებელი კადრში ასევე ხედავდა, რომ კოჯორში იმყოფება თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჯულაძე. ახლა კი ხედავთ პრემიერ-მინისტრს, რომელიც სულ რამდენიმე წამში გააკეთებს ოფიციალურ განცხადებას უკრაინაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებითაც და ასევე ამ დღის შესახებაც. Ახლა შევახსენოთ მაყურებელს, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს რუსეთის თავდასხმას უკრაინაზე გუშინ ტვიტერზე გამოეხმაურა. მან მხარდაჭერა გამოუცხადა მეგობარ უკრაინას და დაგმოის აგრესია, რომელსაც გამოხატავს რუსეთი უკრაინის მიმართ. მე კიდევ ერთხელ მინდა ჩემი სოლიდარობა გამოვხატო უკრაინის მიმართ, უკრაინის ხალხის მიმართ. გუშინ მე ჩემს განცხადებაში ვთქვი, რომ სუვერენულ სახელმწიფოზე თავდასხმა სამხედრო მოქმედებები, რა თქმა უნდა, არის აბსოლუტურად მიუღებელი და იგი ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართლის პრინციპებს. Ჩვენ საქართველო და ჩვენი ხელისუფლება ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ პოლიტიკური და ჰუმანიტარული მხარდაჭერა აღმოუჩინოთ უკრაინას და უკრაინის ხალხს, ჩვენს მეგობარ სახელმწიფოს და მეგობარ ხალხს. რა თქმა უნდა, ის რაც ხდება დღეს უკრაინაში არის დიდი ტრაგედია. ამ ომით, რომელიც სამწუხაროდ ვერ იქნა შეკავებული და ვერ იქნა თავიდან აცილებული, ყველაზე მეტად დაზარალდება თავად უკრაინა, როგორც სახელმწიფო, მისი სუვერენიტეტი, მისი ტერიტორიული მთლიანობა და უკრაინელი ხალხი, უკრაინელი ჯარისკაცები. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ომს არანაირი გამართლება არ აქვს. ჩვენ ეს ყველაფერი ჩვენს თავზე გამოვცადეთ 2008 წელს, როცა სამწუხაროდ, საუბედუროდ თავიდან ვერ იქნა აცილებული 2008 წლის აგვისტოს ტრაგიკული მოვლენები. რამაც რა თქმა უნდა გახსოვთ ყველას, რომ ძალიან მძიმე შედეგები მოუტანა ჩვენს ქვეყანას. და ვინ დაზარალდა ამით? რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი. დაიხოცა ჩვენი გმირი ჯარისკაცები, დავკარგეთ ტერიტორიები, რუსეთმა მოახდინა ჩვენი ძირძველი ტერიტორიების ოკუპაცია და აღიარება. შემდეგ შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე მინდა კიდევ დასკვნის სახით თქვა, რომ ომი ყველასთვის არის მიუღებელი. არც ერთ მხარეს არ ყავს გამარჯვებული, იმიტომ რომ ზიანი ორივე მხარეს მიადგება. და რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი მხრივ დაუდასტურო ჩვენი სოლიდარობა და მოუწოდოთ საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ უკრაინაში ეს სამომარეო მოქმედებები შეჩერდეს. ეხლა რაც შეეხება ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებს, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ჩემი დავალებით გუშინ საგარეო საქმეთა მინისტრი ჩართული იყო ეუთოს მინისტერიალზე, მიიღო მან მონაწილეობა, რომელიც ევროკავშირის ეგიდით იყო ორგანიზებული. ჩვენ იქაც, რა თქმა უნდა, გამოვხატეთ სრული სოლიდარობა და პოლიტიკური მხარდაჭერა უკრაინის მიმართ. ჩემი დავალებით ასევე უკრაინის ელჩს საქართველოში გადავეცით გზავნილი, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ ჰუმანიტარულ დახმარებას აღმოუჩინოთ უკრაინელ მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოში არიან. და რა თქმა უნდა, ეს პროცესი გაგრძელდება ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში, ხაზს უსვამ. ასევე ევროსაბჭოშიც ჩვენ ასევე
სრული სოლიდარობა მხარდაჭერა გამოხატეთ პოლიტიკური უკრაინის მიმართ, უკრაინის განვითარებული მოვლენების მიმართ. Da, რა თქმა უნდა, არავითარ კითხვა არ არსებობს. Მესამე რაც მინდა ძალიან კაფიოდ განმაცხადო და ჩვენს მოქალაქეებს მიმართო. Ჩვენ დღეს არავითარი საშუალება არ გვაქვს. Საჭირო არის სიმშვიდე შევინარჩუნოთ. Არავითარი საფრთხე საქართველოს არ ემუქრება. Ჩვენ ჩვენი ეროვნული პოლიტიკით და პრაგმატული ჩვენს ეროვნულ ინტერესებზე გათვლილი პოლიტიკით მოვახერხეთ ის, რომ ამ 9 წლის განმავლობაში ქვეყანამ მიაღწია მშვიდობას და სტაბილურობას. Ამასთანავე პარალელურად ჩვენ მივახციეთ ყოველგვარი დანაკარგებს, ყოველგვარი დესტაბილიზაციის გარეშე. Ევროკავშირთან ასოცირების შედახმების ხელმოწერას, უვიზო რეჟიმს და თავისუფალ ვაჭრობას. Და პარალელურად ჩვენ მოახერხეთ ის, რომ სიტუაცია მაქსიმალურად დავასტაბილურეთ. Მათ შორის რუსეთთანაც მოახერხეთ სიტუაციის დეესკალაცია, რაც რა თქმა უნდა ასევე ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს შეესაბამებოდა. Მე მინდა ერთი თქვა კიდევ ბოლოს დასკვნის სახით, რომ მე ჩემს გამოსვლაში ორი დღის წინ ვთქვი, როგორც პრემიერ-მინისტრი ჩვენი ქვეყნის, საქართველოს და ჩვენი ხალხის წინაშე მინდა განმაცხადო შემდეგი, რომ მე არაფერს გავაკეთებ, არც ერთ გადაწყვეტილებას არ მივიღებ, ისეც რომელიც რაიმე ფორმით დააზიანებს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს და ჩვენი ხალხის ეროვნულ ინტერესებს. შესაბამისად, ჩვენ რა თქმა უნდა გავეცანით ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ქმედებებს, რომელიც მოყვა უკრაინაში საომარ მოქმედებების დაწყებას, მე გულისხმობ ეკონომიკურ და ფინანსურ სანქციებს. Და მინდა მკაფიოდ განმაცხადო და ერთ მნიშვნელოვნად, რომ საქართველო ჩვენი ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით და ჩვენი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით არაპირებს მონაწილეობა მიიღოს ფინანსურ და ეკონომიკურ სანქციებში. ვინაიდან, კიდევ ვიმეორებ, აღნიშნული მხოლოდ დააზიანებს გაცილებით უფრო მეტად ჩვენს ქვეყანას და ჩვენს მოსახლეობას. შესაბამისად, მე როგორც პასუხისმგებელი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის წინაშე და მთავრობის მეთაური, რომელიც პასუხისმგებელი არის როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკაზე, ეროვნული ინტერესებისზე დაყრდნობით ვიხემძღვანელებ მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ინტერესებით. Და ამ გადაწყვეტილებას ეფუძნება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები. ეხლა მე მინდა ერთ რამეზე მოვლაპარაკოთ. Სალსაკე დამისვით თუ შეიძლება. აი ჯერ თქვენ, შემდეგ თქვენ, შემდეგ თქვენ. ჩვენს ქვეყანას ძალიან უჭირდა უკრაინის პრეზიდენტი ჩამოსული იყოს საქართველოში. განიხილავთ თორე რომ მაგალითად ჩახვიდეთ უკრაინაში? Ეხლა მე გეტყვით შემდეგს. უკრაინაში ჩასვლა ჩასვლისთვის არაფრის მომცემი არ არის. ეს ერთი. თქვენ თუ გინდათ იმის დემონსტრირება, რომ აი მაშინ იყო ჩამოსული. არა, სოლიდარობის დაფხარვა. სოლიდარობა რა ჩვენ როგორც ჩვენს ქვეყანას შეგვიძლია და გამოხვედით როგორც გამოხვედით და ამის თაობაზე მოგახსენით. კითხვაზე ვაპირებთ ვარ კიევში ჩასვლას. რა თქმა უნდა თქვენ კარგად მოგახსენებთ რომ დაკეტილი არის საჰაერო სივრცე. Arătu mie, arămet. Suplus, cu elazi lider, sacmă spus lider, ebis vercea din Ucraina și pascu și se va misie. Sam tu haru ada, mec ide mi da, ca o mi ororom. Zalien, didi gulist că vilit uhurep, im senep, romel su Ucraina și hleba. Ruguri cea greba, vin, Ucraina e halhi. Amitom, am situația și rat că unda, ide vertical, sa cirvari, sa arte și ulisul partnerului, chartul, ba imistui strum, es. Tragedia și va cerut. Ეროვნულ პოლიტიკას. უსაფრთხოების საბჭოს გამართვა, პიარის თანხლები და რაღაც შოუს დადგმა არ არის შემი ხელწერა.
მე საქმეზე ვფიქრობ ხოლმე და ჩემი ქვეყნის ინტერესებზე. Რა თქმა უნდა, ბუნებრივია მე უში მთელი დღის განმავლობაში უსაფრთხოების კაბინეტთან მქონდა განხილვა ლაივ რეჟიმში რომ მიტყვიან იმ ინფორმაციების რომელიც მოეწოდებოდა ჩვენ სამსახურებს და რა თქმა უნდა ეს არის ჩვეულებრივი ჩემი ყოველდღიური მუშაობის ასე ვთქვათ შემოადგენელი ნაწილი. Შესაბამისად, ჩემი პასუხი არის შემდეგი, რომ უსაფრთხოების საბჭოს ცნობის გამართვა დღეს ამ ვითარებაში არავითარ საჭიროებას არ წარმოადგენს. ეხლა რაც შეეხება არ დაუსრულებელია. ეხლა რაც შეეხება უნდა გამართულიყო უსაფრთხოების საბჭოს ცნობა. Ანუ ანტიერონული პოლიტიკა საომარ ზურაბიშვილის მხრიდან თავად თქვა, რომ თვითონაც აპირებდა და მიიღებდა ამაში მონაწილეობას. ეს მე გეტყვი შემდეგს, რომ თქვენ მეორე მკითხეთ, აი პარლამენტში უნდა გამართულიყო თუ არა. არავითარ საჭიროებას არ ხედა, რა თქმა უნდა არ მივა. Მე მაქვს ჩემი საქმე, პარლამენტს თავის საქმე აქვს. ომი უკრაინაში მიმდინარეობს და ჩვენ რა თქმა უნდა დიდი შეშფოთებით და ძალიან ყურადღებით ვაგვირდებით იქ განვითარებულ მოვლენებს. ეს ერთი. და მეორე. უპასუხისმგებლობა და მავნებლობა აი ეს პოლიტიკა ის უსარგებლო ხმაური რასაც ჩვენი ოპონენტები აკეთებენ. არაფრის მომცემი. Пирикит, ეს ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. მათი ამოცანა არის პროვოკაციების მოწყობა და იმ უბედურების გამეორება, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომში მათ ვერ აირიდეს. და ამაზე მინდა გითხრა თქვენ. 2008 წლის ომში, მაშინ როცა ჩვენი გმირი ჯარისკაცები, აი რომლებიც აქ დგანან, ომობდნენ თავგანწირვით. მაშინდელი ხელისუფლება თქვენ კარგად გახსოვთ. ყოფილი მთავარსარდალი მიწაზე გართხმული აჩვენა მთელს მსოფლიოს თავის სამარცხვინო საქციელს. და პარლამენტის წევრები გარბოდნენ ქვეყნის საზღვრების გარეთ, საზღვარგარეთ. აი ეს არის მეგობრებო. ოპოზიციას წამოიგო საქართველოს, ომისაცილება შეიძლება. ხო არ შეიცვალა უკრაინაში განვითარებული მოვლენები. მე სხვების განცხადებებზე კომენტარებს რა თქმა უნდა არ გავაკეთებ. მე მინდა გითხრა შემდეგი. ეს არის ჩემი მხოლოდ ჩემი შეფასება. ეს არის ამერიკის ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებები და მათ შეფასებები. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა კონდოლიზა რაისის ინტერვიუ CNN-თან, სადაც მან კიდევ ერთხელ გაიხსენა აგვისტოს მოვლენები. და კონდოლიზა რაისმა თქვა, რომ მათ იცოდნენ რომ რუსეთი აპირებდა საქართველოს შეჭრას. ანუ ომის თაობაზე მათ ინფორმაცია მიაწოდეს საქართველოს ხელისუფლებას. როცა ამის შემდეგ საქართველოს მაშინდელი ხელისუფალი ვერ გათვლის ელემენტარულს და ბრიყულად და სულელურად თუ ანტისახელმწიფოებრო წამოიგებამ პროვოკაციას, რა თქმა უნდა ეს არის ღალატი. ეხლა მეორე. თავად ამერიკის ხელისუფლების ყოფილი ელჩი მაღალჩინოსნების საკუთრებ დეპარტამენტის დენ ფრიდი, ყოფილი ელჩი მაილსი ამბობდნენ, აცხადებდნენ, რომ ომი აგვისტოს ომს გულისხმობს, რა თქმა უნდა, არ იყო გარდაუვალი. აი ეს არის ჩემი შეფასება. და კიდევ ერთს გეტყვით. დღეს საქართველოში ჩვენ ვახორციელებთ ეროვნულ პრაგმატულ პოლიტიკას. ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული და გაუთრული პოლიტიკა საქართველოში დასრულდა. და კიდევ ერთს უპასუხებდი ჩვენს ოპონენტებს, რომლებიც უპასუხისგებლად ასევე მოუწოდებდნენ ხელისუფლებას სანქციების დაწესებისკენ. მე მინდა ჩვენს მოსახლეობას გავახსენო. ჩვენმა ხალხმა ძალიან ბევრი გასაჭირი გამოიარა 30 წლის განმავლობაში. შეცდომების საკმარისზე მეტი დავუშვით, მეგობრებო. 1990 წელს გახსოვთ თქვენ, რომ რკინიგზის გადაკვეთვით გარკვეულ ასე ვთქვათ პოლიტიკოსებს ჯეროდათ, რომ რუსეთის ბლოკადას მოახდენდნენ. ასეთ სასაცილო მდგომარეობაში ჩვენს თავს ნუ ჩავიგდეთ. ეს ერთი და მეორე. ამით ნუ დავაზიანებთ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოსახლეობის
ეროვნულ ინტერესებს. მე უსურებ ყველას მშვიდობას. მე მინდა ყველას კიდევ ერთხელ გითხრათ რომ არავით არის საფრთხე ჩვენ წინაშე. არ დგას სიმშვიდე უნდა შევინარჩუნოთ, ჩვენ კონცენტრირება მოვახდინოთ. ქვეყნის შინ განვითარებაზე, წინსვლაზე, კეთილდღეობაზე და ასე ერთ მუშტად შვიდათ მტკიცედ გავაგრძელოთ ქვეყნის წინსვლა. მოუსმინეთ ირაკლი ღარიბაშვილს. საქართველოს პრემიერი მხარდაჭერას უცხადებს უკრაინას. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ ის ყურადღებით აკვირდება მოვლენებს და ამბობს იმასაც, რომ მომს არ აქვს არანაირი გამართლება. მთავრობის მეთაურის განცხადებით საქართველო არაპირებს მონაწილეობა მიიღოს რუსეთის წინააღმდეგ ფინანსურ და ეკონომიკურ სანქციებში და ეს გადაწყვეტილება ეფუძნება მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. Da, დაუბრუნდეთ უკრაინაში არსებულ სიტუაციას. Ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ უკრაინის პრეზიდენტსა და დიდი ბრიტანეთის პრემიერს ბორის ჯონსონს შორის შედგა საუბარი. ზელენსკიმ ჯონსონს განუცხადა, რომ რუსეთის წინააღმდეგ საჭიროა კიდევ უფრო მკაცრი სანქციები დაწესდეს. „დრო მოვა, რუსეთს ჩვენთან საუბარი მოუწევს“, ამბობს ზელენსკი და აღნიშნავს, რომ ის, რაც ახლა კიევში ხდება 1941 წლის შემდეგ, არავის ახსოვს. პრეზიდენტმა მიმართვის დროს იმ სახელმწიფოებს მადლობა გადაუხადა, რომლებიც მზად არიან უკრაინელებს შეიფარონ და დახმარება აღმოუჩინონ. ჩვენ ვიცავთ თავს მარტო და ამას მსოფლიოს უძლიერესი ძალების შორიდან ადევნებენ თვალს. დარწმუნდა გუშინდელმა სანქციებმა რუსეთი. ჩვენ ცაზე გავიგონეთ და მიწაზე დავინახეთ, რომ ეს საკმარისი არ იყო. რუსული ძალები განაგრძობენ სარაკეტო დარტყმებს უკრაინის ტერიტორიებზე და მათთვის სამოქალაქო ობიექტებზე თავდასხმაც არ წარმოადგენს პრობლემას. ჩვენი სამხედროები ოპერატიულ წინააღმდეგობას უწევენ და სამაგალითო სიმამაცეს იჩენენ. უკრაინის ძალები თავიანთ სამშობლოს იცავენ. კიევშიც იყო დაბომბვა. მსგავსი რამ ბოლოს 1941 წელს მოხდა. გვარდია, პოლიცია, ისინი ყველანი თავიანთ მაქსიმუმს აკეთებენ. რუსეთს მოუწევს ადრე თუ გვიან ილაპარაკოს. ილაპარაკოს იმაზე, თუ როგორ დაასრულოს საომარი მოქმედებები და შეაჩეროს შემოჭრა. ეს საუბარი, რაც უფრო მალე დაიწყება, რუსეთს უფრო ნაკლები დანაკარგი ექნება. Da, sul ცოტა ხნის წინ გახდა ინფორმაცია ცნობილი, ამას უკრაინის თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. ოფიციალური უწყება აცხადებს, რომ რუსული ჯარი უკვე კიევშია. უკრაინის თავდაცვის სამინისტრო მოუწოდებს მოქალაქეებს მოიმარაგონ ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები იმისათვის, რომ თავიანთი უსაფრთხოება იყოს დაცული და თავდაცვის მიზნით საჭიროების შემთხვევაში მათ გახსნან ცეცხლი. Da, კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა რამდენიმე წუთის წინ, ჩვენ საუბრის დასაწყისში აღვნიშნეთ გადაცმული რუსი სამხედროების შესახებ, რომლებიც კიევის მიმართულებით შედიოდნენ ობოლონის რაიონის მხრიდან და უკრაინის თავდაცვის სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია, რომ ეს სამხედროები არიან განეიტრალებულები. ჩვენ სულ ცოტა ხანში გვექნება პირდაპირი ჩართვა კიევიდან, როგორც უკვე იცით, ჩვენი კორესპონდენტი დავით ცაგარელი და ოპერატორი ნიკა ლეჟავა მუშაობენ კიევში. შევეცდებით, რომ მათ დაუკავშირდეთ და ბოლო ინფორმაცია მოგვაწოდონ უკრაინის დედაქალაქიდან. კი ბატონო, და კიევზე თავდასხმის შესახებ ასევე იუწყება უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრიც. საშინელი რუსული სარაკეტო დარტყმა კიევზე ბოლოს მსგავსი რამ ჩვენს დედაქალაქში 1941 წელს მოხდა, როდესაც მას თავს ნაცისტური გერმანია დაესხა. უკრაინამ დაამარცხა ის ბოროტება და დაამარცხებს ახლაც. შეაჩერეთ პუტინი, მოახდინეთ რუსეთის იზოლირება, გაანადგურეთ ყველა კავშირი, გაწყვიტეთ ყველა კავშირი, რუსეთი გააგდეთ ყველა ფრიდან, წერს დმიტრო კულება ტვიტერზე. მძიმე დღის შემდეგ არანაკლებ მძიმე იყო ღამე უკრაინისთვის. კომენდანტის საათის სიჩუმეს მხოლოდ აფეთქებების ხმა არღვევდა. არტილერია და ავიაცია ამ დრომდე ბომბავს უკრაინის ქალაქებს. მათი სამიზნე არის საავადმყოფოებიც. განგაში სიგნალი ამ დრომდე ისმის კიევში. დედაქალაქში ოკუპანტე დედაქალაქი არის პრაქტიკულად ოკუპანტების ალყაში. ქალაქი შვიდჯერ დაიბომბა ამ ჯამში. ჩამოგდებული სამხედრო თვითფრინავი კი ერთ-ერთ კორპუსს დაეცა. საურაოდოდ არის მსხვერპლიც. უკრაინის დედაქალაქი ოკუპანტების ალყაშია და დილიდან იბომბება. რუსი სამხედროები თავდასხმისთვის ბალისტიკურ რაკეტებს იყენებენ. გამთენიისას კიევის ოლქში უკვე 7 ჭურვი აფეთქდა. ქალაქში ჩართულია განგაშის სიგნალიც. მოსახლეობის ნაწილი თავშესაფრებსა და მეტროებს აფარებს თავს. გავრცელებული ინფორმაციით, ბოლო თავდასხმისა სულ მცირე 3 ადამიანი დაშავდა. Самолёт жесть. კიევში რუსული თვითფრინავი ჩამოგდების დროს 9 სართულიან საცხოვრებელ კორპუსს დაეცა. შენობა შესაძლოა ჩამოინგრეს. სავარაუდოდ დიდია მსხვერპლი მშვიდობიან მოსახლეობაში.
Morik Mimartoashim, Tavar Sardali, Marto Darcheni, Ucraina, Zemosa Hleoba, Sava Duhoboda, Volodymyr Zelensky, Ucraina, Lepsisi, Tutharom, Terma, Pirul, Samiznet, Monishna, Magram, Arsat, Zasuas, Arapi, Rebza, Ojahta, Nertat, Kiev, Shircheba, President Masakolotao, mobilizația Gamoat, Hadada, Ucraina, Dan Gasua, Ekzala, Trumet, Idan Samot, Lam, Demamakaceps. Сегодня Россия атаковала всю территорию нашей державы. Киевში რუსი დივერსანტები შემოვიდნენ, რის გამოც კიეველებს ფთხოვ სიფრთხილე გამოიჩინონ და დაიცვან კომენდანტის საათის წესები. Რუსეთის შემოჭრის შედეგად დაიღუპა 127 სამხედრო მოსამსახურე და მშვიდობიანი მოქალაქე და დაშავდა 316 უკრაინელი. დღეს 27 ევროპელ ლიდერს ვკითხე შევა თუ არა უკრაინა ნატოში. Პირდაპირ ვკითხე, ყველას ეშინია, არ მპასუხობენ. Თუმცა ჩვენ არ გვეშინია, ჩვენ მარტო დავრჩით. Aravis surs ჩვენთვის ბრძოლა, მათ არ სურს ჩვენი ნატოში მიღება, რადგან უსაფრთხოების გარანტიების ეშინიათ. Ახლა ქვეყნის ბედი დამოკიდებულია ჩვენს არმიაზე და ხალხზე, თქვენ სიბრძნეზე და უკრაინის ყველა მეგობრის დიდ მხარდაჭერაზე. Მე ჩემს ხალხთან ერთად დედაქალაქში ვრჩები. Ჩემი ოჯახიც უკრაინაშია, გვაქვს ინფორმაცია, რომ ტერმა ნომერ პირველ სამიზნედ მიამირჩია. Ნომერ მეორე სამიზნედ კი ჩემი ოჯახი. Დაღუპულია სუნცირე 117 ადამიანი, რომელთა შორის არიან სამოქალაქო პირები. Თავდაცვის სამინისტროს განცხადებით რუსული მხარის დანაკარგი 800 ჯარისკაცს აღემატება. განადგურებულია 30-ზე მეტი რუსული ტანკი, 6 ვერტფრენი და რამდენიმე საფრენი აპარატი. Ასეთია ფართომასშტაბიანი ომის მეორე დილის შედეგი. Ucrainelebo, ocupantebi agrzeleben kmedebas, Ucrainas tavs eskhmian. Totalur agresias akhortsieleben, magram aritsian rom ukraineli khalkhi dzlieria da samshoblos datsvas gaagrzeleps. Chvens mitsas gmirebi itsaven. Qvela ukraineli gmiria mteli kveqnis mashtabit mobilizatsiaa gamotskhadebuli. Kritikulad mishnelovania es ghame da ukrainis sheyaragebuli zalebis mkhardaqera agresoris tsinaagmdeg, rom datobon chveni kveqana Ukraina. Artileria და ავიაცია ამდრომდე ბომბავს უკრაინის ქალაქებს, მათი სამიზნეა საავადმყოფოებიც. ოკუპანტებმა ჭურვები ჩამოყარეს რივნეს აეროდრომზეც, მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. Სუმის ოლქის დასახლებები ალყაშია. Უკრაინულმა ძალებმა რუსული სამხედრო კოლონების შესაჩერებლად ხიდი ააფეთქეს. Უკრაინელმა სამხედროებმა კონტროლი დაიბრუნეს ანტონოვის აეროპორტზეც, თუმცა დილით პოზიციების დათმობა მოუწიათ. Რუსეთის არმია უკრაინაში სამი მხრიდან შეიჭრა, აღმოსავლეთიდან, ჩრდილოეთიდან და სამხრეთიდან. დაიბომბა არაერთი სტრატეგიული ობიექტი ოკუპანტებმა, დაიკავეს ჩერნობილის ატომური ელექტროსადგური. იქცევა თუ არა კიევი ფრონტის ხაზად, მოვლენების განვითარებას ახლა მთელი მსოფლიო ელოდება. კიევში კომენდანტის საათი ამ დროისთვის მოხსნილია, რუსეთთან გაწყვეტილია დიპლომატიური ურთიერთობები. Europeli liderebi Rusetistvis morigi sankciebis datsasebaze shetanxtnen gadaqvatileba Europolis sabchos sagangebos xtomis dasrulebis shemdeg preskonferentsiaze gaxda tsnobili. Ruset sankcieebs utseseben finansur, ekonomikur, satransporto da aseve savizo sektorze. Paralelurat, dghis meore nakhevarshi velodebit NATO sagangebos samits, akedanve tsnobilia rom organizatsia tavdatsvit sakhmeleto da sahaero zalebs aliansis aghmusavlet natsilshi gzavnis. Tamar Nutsubidzes shavrtavt akhla Bryusselidan kurieris pirdapir etershi. Tamar, sanam NATO-s pozitsiebi gvetsodineba, moguqevi ra gadaqvetileba miiges Evrokavshirshi. Ei, როგორც უკვე თქვენ თქვით, სანქციები მიღებულია ევროკავშირის მხრიდან, რომელიც შეეხება ენერგეტიკას, ფინანსებს, საბანკო სექტორს, ტრანსპორტს და ასევე სავიზო პოლიტიკას. Როგორც განაცხადა ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა, რუსეთისთვის ენერგეტიკა, რუსეთის ეკონომიკისთვის ენერგეტიკული სექტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი და დარტყმა იქნება მიყენებული ამ კუთხით, გარდა ამისა ბანკებზეც იქნება შეზღუდვა, რომლებიც აფინანსებენ თავდაცვის სექტორს და გარდა ამისა სახელმწიფო სტრუქტურებს. აქ ბრიუსელში საუბრობენ, რომ ეს სანქციები საკმაოდ მძიმე იქნება რუსეთის ეკონომიკისთვის და გათვლა, როგორც აქ ამბობენ, სწორედ ამაზეა. თუმცა გუშინ მთავარი შეკითხვა იყო იმაზე, გათიშავდნენ თუ არა სვიფტიდან რუსეთს და ეს გადაწყვეტილება ამ ეტაპზე არ არის მიღებული. უკრაინული მხარისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ბრიუსელში ამბობენ, რომ პუტინმა დააბრუნა ომი ევროპის კონტინენტზე და პასუხი, პირველი ნაბიჯი, ეს უკვე მკაცრი არის. თუმცა ასევე დღეს ხდება ცნობილი, რომ ადგილობრივი დროით 3 საათზე, აი აქ ევროკავშირის საბჭოში, კვლავაც შეიკრიბებიან საგარეო საქმეთა მინისტრები და კიდევ ერთხელ იმსჯელებენ სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. გუშინ კომენტარი ასევე გააკეთა ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტმა შარლს მიშელმაც.
გავიღვიძეთ ევროპის კონტინენტზე განსხვავებულ სამყაროში. ეს ომი ყალბი მიზეზით დაიწყო. მივიღეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება, რასაც დაემატა მასიური სანქციების დამატებითი პაკეტი. ეს კი მტკივნეული იქნება რუსეთის რეჟიმისთვის. ყველა კოლეგასთან ერთად გვქონდა შესაძლებლობა ხელახლა დაგვემტკიცებინა ჩვენი პოზიცია. საბჭომ მოუწოდა შესაბამის ორგანოებს, გადაედგათ სამართლებრივი ნაბიჯები ამ სანქციების მეშვეობით. მივესალმებით უკრაინელი ხალხის მიერ გამოვლენილ ღირსებასა და გამბედაობას, რომელიც სწორედ ამ მომენტში აწყდება ტრაგიკულ გარემოებას. ესენი არიან ქალები, კაცები, ბავშვები, მათ უშუალოდ შეეხოთ ომი, რომელიც ჩვენ ყველას შეუძლებელი გუგონია. Რამდენიმე დღის წინ ეს იყო გაუგებარი და ჩვენ ყველანი სრულიად მობილიზებული ვდგამდით დიპლომატიურ ნაბიჯებს, რათა ეს გარემოებები არ მომხდარიყო. ასევე განვიხილეთ რიგი სხვა საკითხები, როგორიცაა ევროკავშირის აღმოსავლეთ ფლანგისთვის მხარდაჭერის მობილიზების მნიშვნელობა. ბუნებრივია ხელდახელ ნატოსთან, რომელსაც ხვალ ამ საკითხზე სამიტი ექნება, მაგრამ ჩვენ გვქონდა დისკუსია ყველაზე უშუალოდ დაზარალებულ ქვეყნებთან, სადაც გამოხატეთ ჩვენი სოლიდარობა ჰუმანიტარული მხარდაჭერისა და სხვა საშუალებების მობილიზებისთვის. Rata uzrunul copilul Iknas nebismieril tolvilis karg pirobebshi gantavseba. ნატომ კი უკვე ამოქმედა თავდაცვის გეგმა. დღეს დაახლოებით შუა დღეს დაიწყება ვირტუალური სამიტი, რომელსაც დაესწრება ნატოს წევრი 30 ქვეყნის ლიდერი და საუბარი სწორედ იქნება იმაზე, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას ნატომ. უკრაინა არ არის ნატოს წევრი ქვეყანა, ამიტომაც ალიანსი არ გააგზავნის თავის ჯარს საომრად უკრაინაში, თუმცა ახლა საუბარია იმაზე, რა დახმარება შეუძლია გაუწიოს ალიანსმა უკრაინას. ეს იგულისხმება, რა თქმა უნდა, შეიარაღება და სწორედ მეტ შეიარაღებას ითხოვს უკრაინა. გარდა ამისა, რიგი ქვეყნების, ბალტიის ქვეყნები, ასევე შავი ზღვის ქვეყნები და პოლონეთი ამბობენ, რომ ისინიც საფრთხეს გძნობენ რუსეთის მხრიდან და უფრო მეტ ნაბიჯებს ითხოვენ, როგორც ნატოსგან, ასევე ევროკავშირისგან. ასე რომ მოგვიწევს დაველოდოთ, როგორ განვითარდება მოვლენები ნატოში. არაერთხელ უთქვამთ, რომ ალიანსი როგორც პოლიტიკურად, ასევე ტექნიკურად ეხმარება უკრაინას, თუმცა რა იქნება დღეს, კიდევ იქნება თუ არა რამე კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული უკრაინის დასახმარებლად, მოგვიანებით გახდება ცნობილი. დიდი მადლობა, ეს თამარ ნუცუბიძე იყო, რომელიც ბრიუსელიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ მას კვლავ დაუბრუნდებით, ოდნა მოგვიანებით. Და სიტუაცია საგრძნობლად იძაბება უკრაინის დედაქალაქში. რამდენიმე წუთის წინ კურიერს მოაწოდეს ვიდეოკადრები ადგილობრივებმა, თუ როგორ გადაადგილდება რუსული ტანკები კიევის ქუჩებში. იქ ისმის უკვე სროლების ხმაც და ვიდეოკადრებში ნათლად ჩანს, რომ რუსული ტანკები ეჯახებიან გამბლელ მანქანებს. და სავარაუდოდ მოგვიანებით ალბათ გავრცელდება კიდევაც ინფორმაცია დაღუპულების და დაშავებულების შესახებ. Ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლა უსაფრთხო გარემოში იმყოფება. სწორედ მათგან ვიღებთ ამ ინფორმაციას, თუმცა ჯერჯერობით არ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ პირდაპირ ეთერში ჰქონდეს ჩართვა კიევიდან, სადაც ახლა ვითარება იძაბება. მე მანამდე გეტყვით, რომ გვიანღამით სატელეფონო საუბარი შედგა რუსეთისა და საფრანგეთის პირველ პირებს შორის. ელისეის სასახლის ცნობით, ემანუელ მაკრონმა ვლადიმერ პუტინს უკრაინაში საომარი მოქმედებების დაუყოვნებლივ შეწყვეტისგან მოუწოდა. კრემლის ცნობით, ფრანგული მხარის ინიციატივით ორგანიზებულ სატელეფონო საუბრისა სერიოზული და გულწრფელი მხოლოდ ათთა გასვლა მოხდა უკრაინის გარშემო არსებულ ვითარებაზე. კრემლი ხაზს უსვამს იმასაც, რომ რუსეთის ლიდერმა სპეციალური სამხედრო ოპერაციის ჩატარების შესახებ გადაწყვეტილების მიზეზები და გარემოებები ამომწურავად ახსნა. სატელეფონო საუბრის შემდეგ საფრანგეთის პრეზიდენტმა ბრიუსელში განცხადებაც გააკეთა. ჯო ბაიდენის განცხადებამ, როგორც აღმოჩნდა, გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა. უკრაინელები ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისგან ითხოვდნენ უფრო მეტს. ოფიციალური ვაშინგტონისგან უფრო ხისტი და მკაცრი პოზიციის დაფიქსირება მოითხოვეს თეთრ სახლთან შეკრებილმა აქციის მონაწილეებმაც, რომლებმაც უკრაინელებს ამ ფორმით გამოუცხადეს სოლიდარობა. დავით ნიკურაძე უერთდება ახლა კურიერის ეთერს ვაშინგტონიდან, ის გაგვაცნობს გამოხმაურებებს. ჯო ბაიდენის მიერ გამოცხადებულმა სანქციებმა ბევრი უკრაინელი უკმაყოფილო დატოვა. ისინი ელოდებოდნენ უფრო მეტს და პრეზიდენტის აქტიურობას, პირველ რიგში ევროპელი მოკავშირეების დასათანხმებლად რუსეთის სვიფტიდან გასათიშად. Help United უკრაინის წარმომადგენელმა დღეს ინტერვიუში გვითხრა, რომ ბაიდენისგან მთელი მსოფლიო უფრო მკაცრ პოზიციას ელოდებოდა. We must take a stronger stance. President Biden's და ამერიკის ფედერალურ მთავრობას უნდა კონდეს უფრო ძლიერი პოზიცია და გამოსცენ დამაზიანებელი სანქციები რუსეთის წინააღმდეგ, მათ შორის SWIFT-დან გათიშვა და თან დაუყოვნებლივ.
სირცხვილია, რომ პრეზიდენტ ბაიდენის განცხადებების შემდეგ ჩვენ ვნახეთ, რომ საფონდო ბაზარი მაღლა წავიდა. ეს ხაზს უსვამს იმას, რომ მთელი მსოფლიო ელოდა უფრო მკაც რეაქციას და ეს არ მოხდა. Აქ ვართ, რათა ვუთხრათ ამერიკელ ხალხს და მთელ მსოფლიოს, თუ როგორ უნდა დაგვეხმაროს. Joe Biden სიტყვით გამოსვლის დროს ბევრი დეტალი არ დაუკონკრეტებია, თუმცა მოგვიანებით თეთრ მასახმა გაავრცელა ინფორმაცია, რომელშიც დეტალურად არის აღწერილი, თუ ვის და რა სტრუქტურებს ეხება სანქციები. Პირველ რიგში ეს არის საბანკო სექტორი, უმსხვილესი Сбербанკი, რომელიც რუსეთის საბანკო სექტორის აქტივების მესამედის მფლობელია. Ასევე სრული დამბლოკავი სანქციები უწესდება სიდიდით მეორე VTB ბანკს. Ის ფლობს საბანკო სექტორის აქტივების მეხუთეც. Სანქციები უწესდება კიდევ რამდენიმე ბანკს და ასევე კონკრეტულ პირებს. Სანქციების ქვეშ მოხვდნენ სერგეი ივანოვი და მისი შვილი, ანდრეი პატრუშევი და მისი შვილი, კიდევ რამდენიმე პირი რუსეთის ეგრეთ წოდებული ელიტიდან. Ბაიდენი ამბობს, რომ ეს არის ძლიერი სანქციები, რომლებმაც საბოლოოდ რუსეთის ეკონომიკა უნდა დაასუსტონ. Ამას იზიარებს ანალიტიკოსი უსაფრთხოების საკითხებში რიჩარდ ვეიცი, თუმცა ჩვენთან ინტერვიუში ამბობს, რომ სანქციებთან დაკავშირებით ის მეცელოდა და განმარტავს, რომ უკრაინელების ადგილას იმედგაცრუებული იქნებოდა. ის ასევე აცხადებს, თუ რა არის რუსეთის საბოლოო მიზანი უკრაინაში. Ფიქრობ, მიზანია მთელი ქვეყნის ოკუპირება, მისი მთავრობის შეცვლა, რუსეთის მარიონეტული რეჟიმის დასმა და რუსეთის შეიარაღებული ძალების იქ დარჩენა. გულახდილად გითხრათ, სანქციებთან დაკავშირებით მე უფრო მეცველოდი. Შესაძლოა ზოგიერთ მოკავშირეს წინააღმდეგობა ჰქონდა, თუმცა უკრაინელების ადგილას მე იმედგაცრუებული ვიქნებოდი. Არ ვფიქრობ, რომ ამას რომელიმე სანქცია გააჩერებს. სანქციებმა უნდა დაასუსტოს რუსეთი გრძელვადი ამ პერსპექტივაში. Დღესაღამოს უკრაინის მხარდასაჭერად აქცია გაიმართა თეთრ სახლთან. Უკრაინულ დიასპორას მხარში ედგნენ ვაშინგტონში მცხოვრები პოლონელები, ქართველები, აზერბაიჯანელები. Აქციაზე ომის გასაპროტესტებლად და უკრაინის მხარდასაჭერად მისულები იყვნენ რუსებიც. Აქციის მონაწილეები მოითხოვდნენ ამერიკის ადმინისტრაციისგან გადადგას უფრო მკაცრი ნაბიჯები პუტინის წინააღმდეგ, რადგან ფიქრობენ, რომ ეს სანქციები კრემლის აგრესიას არავითარ შემთხვევაში არ შეაჩერებს. I'm a little pessimistic. I feel like მე ცოტა პესიმისტურად ვარ. Უფრო მკაცრი ზომები უნდა მივიღოთ. ჯერმას ვერაფერი აჩერებს, ვიდრე მათ უშუალოდ პუტინზე არ ექნებათ გავლენა უშედეგოდ დარჩება. სუსტად იგივე მოხდა ჩვენთან, ხო, 2008-ში და მაშინ რაღაცნაირად მსოფლიო მას გაატარა და აი ამის შედეგს ვიმკით ახლა. ამისთვის გავართ აქ, რომ მიხვდეს დასავლეთი, მიხვდეს ბაიდენი, რომ ეს არ არის საკმარისი. მე არა ვარ დიდი პოლიტიკოსი, მაგრამ ხვდები მეც კი და აქ ყველა ვინც დგას, რომ ბევრი წელია ეს პატარ-პატარა სანქციები და ბანკების და 1-2 ოლიგარქის ანგარიშის გაყინვა არ არის საკმარისი. აქ მოვედი, რათა პირველ რიგში უკრაინელებს ვუთხრა, რომ ეს ომი ჩვენი სახელით არ ხდება და ამ ომში ყველა რუსი არ უჭერს პუტინს მხარს. ასევე მინდა იმ რუსებს დავუჭირო მხარი, რომლებიც მუქ არის მიუხედავად რუსეთში ომის გასაპროტესტებლად გამოვიდნენ. 1700-ზე მეტი ადამიანი დააპატიმრეს დღეს ომის საწინააღმდეგო აქციაზე. აქციის ორგანიზატორები მოუწოდებენ ამერიკელ უკრაინელებს დაუკავშირდნენ შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციას, მათი შტატების სენატორებს, კონგრესის სხვა წევრებს და ელაპარაკონ, თუ როგორ უნდა დაეხმარონ უკრაინას კრემლის რეჟიმის აგრესიის პირობებში. უკრაინა ვლადიმერ პუტინის შეჩერებას ითხოვს. ერთ-ერთი მექანიზმი კი ტოტალური სანქციები მსოფლიო ლიდერებმა ქმედითი ნაბიჯების გადადგმა დაიწყეს. ყოველ დღიურად იზრდება იმ ქვეყნების სია, რომლებიც რუსეთს მკაცრ შეზღუდვებს უწესებენ. შედეგები შეიძლება ითქვას, რომ სახეზეა რუსული კომპანიების აქციები რეკორდულად ეცემა, თუმცა უკრაინა ითხოვს გაცილებით უფრო მეტს. პირველ რიგში კი საომარი მოქმედებების შეწყვეტას. პრეზიდენტმა ბაიდენმა ნატოელ მოკავშირეებთან ერთად უპრეცედენტო სანქციების დაწესების გადაწყვეტილება უკვე მიიღო. Цивилизованный სამყარო ცდილობს რუსეთის აგრესიაზე ადეკვატური რეაგირება მოახდინოს. ვლადიმერ პუტინის ქმედებები, რომ უპასუხოთ არ უნდა დარჩეს ამ საკითხზე, დასავლეთი შეთანხმებულია. ეკონომიკური სანქციები კი მსოფლიო ლიდერების აზრით შექმნილ ვითარებაში რუსეთის შესაჩერებლად ეფექტური ბერკეტია. ჯო ბაიდენმა რუსეთს ახალი სანქციები უკვე დაუწესა. რუსეთ შეეზღუდება შესაძლებლობა აწარმოოს ბიზნესი დოლარში, ევროში, ფუნჩში და იენში. ამერიკის შეერთებული შტატები ასევე სანქციებს იმ რუსულ ბანკებსაც უწესებს, რომლებიც 1 ტრილიონი დოლარის აქტივებს ფლობენ.
Today I'm authorizing additional strong sanctions. Ჩვენ ჩამოვჭრით რუსეთს ამერიკის ფინანსური სისტემიდან. 4 ძირითად ბანკს ბლოკავთ. აქტივი, რომელიც ამერიკაში იქნება, იქნება გაყინული. ეს გულისხმობს 250 მილიარდი დოლარის მქონე აქტივებს, ასევე რუსეთის ელიტისა და მათი ოჯახის წევრების სანქცირებას ვახორციელებთ. როგორც სამშაბათს განაცხადა, ესენი გახლავთ პირები, რომლებიც სარგებელს იღებენ კრემლის პოლიტიკიდან და უნდა გაიზიარონ ის ტკივილი, რომელიც ახლაც და მომავალშიც დადგება. სამშაბათს ჩვენ შეუწყვიტეთ რუსეთის მთავრობას ფულის მიღების საშუალება ამერიკული ან ევროპული ინვესტირებიდან. ასევე ახლა შეზღუდვას უწესეთ რუსეთის დიდ საწარმოებს, კომპანიებს, რომლებსაც ტრილიონ 400 მილიარდი დოლარის აქტივები გააჩნიათ. ჩვენ შევზღუდავთ რუსეთის წვდომას ტექნოლოგიებისადმი. მომავალი წლების განმავლობაში ჩვენ ქმედებებში და ჩვენ პარტნიორებთან ერთად გავანახევრებთ მაღალტექნოლოგიურ იმპორტს რუსეთში, რომ ვერ მოახდინოს მოდერნიზება სამხედრო ძალების. ჩვენ შევამცირებთ მათ შესაძლებლობას, რომ ააშენონ გემები. ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა რუსეთის და პუტინის სტრატეგიული ამბიციებისთვის ომის მომზადებაში. ამერიკის პრეზიდენტმა ისიც თქვა, რომ სანქციები, რომელიც კონკრეტულად ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ იქნება მიმართული, უკვე მაგიდაზია. იქამდე კი ეკონომიკური შეზღუდვები დაუწესდება პუტინის გარემოცვას და მათი ოჯახის წევრებსაც. ვლადიმერ პუტინს უკრაინაზე თავდასხმისთვის სრული პასუხისმგებლობა ეკისრება. პუტინი არის აგრესორი, პუტინმა აირჩია ეს ომი. ახლა კი ის და მისი ქვეყანა მიიღებენ ამის შედეგებს. პუტინი საერთაშორისო ასპარეზზე გაყინული იქნება. პუტინის არჩევანი, რომ აწარმოოს სრულიად გაუმართლებელი ომი, რუსეთს დატოვებს უფრო სუსტს და დანარჩენ მსოფლიოს უფრო ძლიერს. ყველა ძირითადი რუსული ბანკი გაერთიანებული სამეფოს ფინანსურ სისტემასაც გამოეთიშებიან. ძირითად რუსულ კომპანიებს ბრიტანულ ბაზარზე ფინანსების მოზიდვა და ფულის ესხებათ შეეზღუდებათ. ლიმიტი დაწესდება დეპოზიტებზე, რომლის განთავსებაც რუსებს ბრიტანულ საბანკო ანგარიშებზე შეეძლებათ. დიდი ბრიტანეთი აცხადებს ეკონომიკური სანქციების ყველაზე დიდ და მკაცრ პაკეტს, რომელიც რუსეთს ოდესმე უნახავს. ახალი ფინანსური ზომებით ჩვენ ახალი შესაძლებლობები გვეძლევა მიზანმიმართულად მოვახდინოთ გავლენა რუსეთის ფინანსებზე. დამატებით იმ სანქციებისა, რომლებიც ამ კვირაში ბანკებს უკვე დაუწესეთ. ასევე სრულად ვყინავთ ვითიბის აქტივებს. ეს უფლებამოსილებების შესაძლებლობას მოგცემს მთლიანად გამოვრიცხოთ რუსული ბანკები გაერთიანებული სამეფოს ფინანსური სისტემიდან. ეს ხელს უშლის რუსეთს გაერთიანებული სამეფოს გავლით წვდომა კონდეს სტერლინგსა და საგადასახადო ოპერაციებზე. საერთო ჯამში ჩვენ დავაწესებთ აქტივების გაყინვას 100-ზე მეტ ახალ სუბიექტსა და ფიზიკურ პირზე. ეს მოიცავს ყველა ძირითად მწარმოებელს. ჩვენ ასევე ვკრძალავთ აეროფლოტს დიდ ბრიტანეთში. რუსეთის წინააღმდეგ სანქციების პაკეტს უერთდება ევროკავშირიც. ბრიუსელი ეკონომიკური შეზღუდვებისთვის სამიზნედ რუსეთის ფინანსურ, ენერგეტიკულ და ტრანსპორტის სექტორს ირჩევს. გარდა ამისა, სავიზო შეზღუდვები დაუწესდებათ რუსული ელიტის წარმომადგენლებსაც. ეს პაკეტი მოიცავს ფინანსურ სანქციებს, რომლებიც შეეხება რუსეთის საბანკო ბაზრის 70% და საკვანძო სახელმწიფო კომპანიებს, მათ შორის თავდაცვის სფეროში. მეორე, ჩვენი სამიზნეა ენერგეტიკული სექტორი, რომელიც საკვანძო ეკონომიკური სფეროა და რომელიც განსაკუთრებით სარგებლის მომტანია რუსეთისთვის. ჩვენი ექსპორტის აკრძალვა ნავთობის სექტორს დააზარალებს. მესამე, ჩვენ კრძალავთ რუსული ავიაკომპანიებისთვის თვითფრინავებისა და აღჭურვილობის მიყიდვას. მეოთხე, ჩვენ ზღუდავთ რუსეთის წვდომას მნიშვნელოვან ტექნოლოგიებზე. ბოლოს, ვიზები. დიპლომატებს და მასთან დაკავშირებულ ჯგუფებს და ბიზნესმენებს აღარ ექნებათ პრივილეგირებული წვდომა ევროკავშირში. 58 ფიზიკურ და იურიდიულ პირს, მათ შორის რუსული ელიტისა და მათი ოჯახის წევრებს, მკაცრ სანქციებს უწესებს კანადაც. კანადის პრემიერი რუსეთის უკრაინაში შეჭრას მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე დიდ საფრთხეს მიიჩნევს და სანქციების დაწესებით უკრაინის მხარდაჭერას გამოხატავს. კანადა ცალსახად გმობს რუსეთის გაუმართლებელ თავდასხმას უკრაინის სუვერენულ დემოკრატიულ სახელმწიფოზე. ჩვენ სანქციებს დავუწესებთ რუსეთის უშიშროების საბჭოს წევრებს, მათ შორის თავდაცვის მინისტრს, ფინანსთა მინისტრს და იუსტიციის მინისტრს. ეს სანქციები ფართო მასშტაბიანია. ისინი სერიოზულ ხარჯებს დააკისრებენ თანამონაწილე რუსულ ელიტას და შეზღუდავენ პრეზიდენტ პუტინის შესაძლებლობას გააგრძელოს ამ გაუმართლებელი შეჭრის დაფინანსება. რუსეთის დუმის 300 დეპუტატს, რომლებმაც უკრაინაში შეჭრის გადაწყვეტილებას მხარი დაუჭირეს, სანქციები ელოდება ავსტრალიის მხრიდანაც. რუსულ ფინანსურ ინსტიტუტებს, სამხედრო ორგანიზაციებსა და კერძო პირებს უკრაინაში სამხედრო ოპერაციის საპასუხოდ მთელ რიგ სანქციებს დაუწესებს იაპონიაც.
Prezidentis mir danishnul parlamentis sagangebos khtomas kartuliotsnebis deputatebi ardaisrebin amis shesakheb gushin dris bolos gakhta tsnobili umravlesoba rigarish khtomis moqovis autsilel klubas ver khedavs damadebiti ganmartebebi gaaketa dges parlamentis tamjdomarebats. Parlamentul ar aris organul romosat și audzlea strapi gadațcotele bebismigeba ați xadeben martol gunci. Răcehebe opoziție și cine mai înțmiu idnând resac am de bol organoși. Lela Javahishvili mușaobs parlamentii și chema uerte axlak urieris pirda pireters. Lela guitxari ragegma aux xelisplebis oponentebs. Opoziția ახლა იმყოფებას ხტომათა დარბაზის მიმდებარედ ისინი ელოდებიან დარბაზის კარის გახსნას და როგორც აცხადებენ მათ რეგლამენტის მიხედვით აქვთ სრული უფლება დარბაზში შევიდნენ და დაიწყონ რეგისტრაციის პროცედურები მიუხედავად იმისა რომ წინასწარ ცნობილია ფორუმი ვერ შედგება ამის შემდეგ როგორც პარლამენტის ოპოზიციონერი ვიცესპიკერი განმარტავს მას ის არის მზად რომ წარუძღოს ხტომას თუ იმას ამის საშუალება ეძლევა თუმცა ამ დრომდე ხტომათა კარი არ გახსნილა და ამ დრომდე ამ ფლიგელში რჩებიან ოპოზიციის წარმომადგენლები მათ ერთობლივ ბრიფინგზე განაცხადეს რომ მათი მიზანი დღეს ხტომაზე იყო მხოლოდ ის რომ მხარდაჭერა გამოეცხადებინათ მეგობარი ქვეყნისთვის გაემხნევებინათ უკრაინელი ხალხი და მათ მოგვიანებით სწორედ პრესისთვის განკუთვნილ ტრიბუნასთან გააჟღერეს საქართველოს და უკრაინის ჰიმნები რასაც ისინი სწორედ რიგარეშეს ხტომის ფარგლებში გეკმაყოფილებთ. Odată ce darbazis care bicei căda, Sakartvelos Constituției și Regulamentis darguit Sakartvelos Parlamentis, da ariz leva șezat le blobas cartuliot nebaro chuen dres ac nive salmot Parlamentis darbazidan Ucrainel halps, chuen stilopt ro Parlamentis chenobashi dres gavajgerot Ucrainis sahamtipo himni, და ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ჰიმნი. Იმ შესაძლებლობებით, რაც გვაქვს ტექნიკურად, როდესაც არ გვეძლევა აქ ტექნიკური აღჭურვილობის შემოტანის უფლება, დავდგეთ ყველა ერთად, მივაგოთ პატივი დაღუპული უკრაინელების ხსოვნას, დავუკრათ ტაში უკრაინელ ხალხს გამხნევებისთვის და ერთად მოусმინოთ Ucrainis და საქართველოს სახელმწიფო ჰიმნებს. Მე არ შემიძლია დღეს არ ვიყო ემოციური, იმიტომ რომ ჩემი გული არის კიევში. Დღეს არის სირცხვილის დღე საქართველოს პარლამენტში. Დღეს არის სირცხვილის დღე საქართველოს ისტორიაში და არამხოლოდ საპარლამენტო ცხოვრებაში, როდესაც მაშინ, როდესაც ამ წუთებში ერთ-ერთ ჩემ ყველაზე საყვარელ უბანში, აბალონზე, კიევში რუსული დივერსიული ჯგუფები უტევენ თავდაცვას, თავდაცვის ძალებს უკრაინაში და მათ შორის მოქალაქეებს, ვინც არიან ჩართული თავდაცვაში ქალაქის უმრავლესობა სრულიად სამარცხვინო გადაწყვეტილებით შეაგროვა ხელმოწერები უმრავლესობის დეპუტატების და გადაწყვიტა რომ დღეს საქართველოს კონსტიტუციის დარღვევით საქართველოს პრეზიდენტის მიერ მოწვეული პარლამენტის ხტომა არ ჩაეტარებინა და არ გაეღო საქართველოს პარლამენტის დარბაზი პირველად საქართველოს ისტორიაში. Აქ იმყოფებოდა პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანიც, რომელიც აპირებდა ხტომაზე დასწრებას, მან მედიასთან თქვა მხოლოდ ის, რომ ხტომასთან დაკავშირებით პრეზიდენტმა საკუთარი პოზიცია დააფიქსირა მაშინ, როდესაც მოწვევის შესახებ დადგენილებას ხელი მოაწერა. Ქუშინ პრეზიდენტმა აღნიშნული განცხადება გააკეთა კიდევაც, შესაბამისი განცხადება გააკეთა კიდევაც, რომ მიიჩნევდა, რომ ხტომა უნდა ჩატარებულიყო და რაც გამოსცა შესაბამისი განკარგულება. Მე მოვედი იმიტომ, რომ დავსწრებოდი როგორც პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანის ხტომას. აღმოჩნდა, რომ ხტომა სამწუხაროდ ეს ხტომა დღეს არ ჩატარდება, არ ჩატარდება. Საპარლამენტო უმრავლესობაში კი კვლავ საუბრობენ ოპონენტების პოპულისტურ მიზნებზე და როგორც თავად აცხადებენ, ამის ერთ-ერთი დამადასტურებელი არის თუნდაც ის, რომ სამშაბათს არის ისედაც და დღის წესრიგით დაგეგმილი ხტომა და ისინი განმარტავენ, რომ სწორედ ამ ხტომაზე შეეძლოთ მათ ოპონენტებს დაეფიქსირებინათ მხარდაჭერა მეგობარი ქვეყნის მიმართ. Პოზიცია, რომელიც გვაქვს, ეს არის ურყევი უკრაინასთან მიმართებაში, თანმიმდევრული და ორიენტირებული, რა თქმა უნდა, პრაქტიკულ დახმარებაზე და არა ისეთი ვითარების შექმნაზე, რომელიც უბრალოდ მისცემს შესაძლებლობას, მათ შორის, ნაკლებ აქტუალურ ოპოზიციურ ძალებს ამ შემთხვევაში საკუთარი მერკანტილური მიზნებისთვის, რომ გამოიყენონ ის ტრაგედია, რომელიც დაემართა
ჩვენს მოძმე სახელმწიფოს. Მთელი ასე ვთქვათ, საინფორმაციო ველი დაფარვა უნდათ იმით, რომ სხდომა უნდა გაიხსნას, კარი გაიხსნას თუ არ გაიხსნა, რისთვის უნდა გაიხსნას, რომ გაიხსნას, შევიდნენ, ვერ დათვალონ კორუმი და დაიხურეს სხდომა. Ამისთვის არ ვიცი, არ მგონია უბრალოდ, რომ ეს ამ შემთხვევაში რელევანტურია უბრალოდ. Არ არის ახლა დრო რაღაცა საცირკო წარმოდგენების გამართვისთვის, რა თქმა უნდა. Storia, am și întrebat și categoriul de poziție. Realul, am hăut, sunt datara, Isrom, ucrainistul, am kmedit, dahmare, moi polon, monahon, sașoale, bagam od zemnul, da se șem de gara. Cauidnen, moi tchoves, ubralu, tragața, ahali, asparezis, gasne, sa i misotrom, mudmiva, tragața, ura drebis, centri și armocine. Parlamentul თავმჯდომარის არის ბრძანების შესაბამისად შენობაში დღეს მოქმედებს დაშვების შეზღუდული რეჟიმი, რაც განიმარტა, რომ ამის მიზანი არის უსაფრთხოების დაცვა და მოსალოდნელი პროვოკაციების პრევენცია. Დიდი მადლობა, ეს ლელა ჯავახიშვილი იყო, რომელიც პარლამენტიდან საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. Da, Ucrainii s-a cât tân dacă avșire bit rigăre și scutomis moțovi și sahe parlamentul este amșdom barem specialuri briefing iți gamar tarogurt șalva papoșul maganăț hada rigăre și scutoma vercet arde pe mizgamo romasar estrebe umbrole sobada și uzle bălie scutomis gaxnistui sacero deputate bișe crebis raudenuba. Parlamentul speaker ma opoziția Ucrainii moulene bisacutare interpretire bizgamo ca nebasada caosis șekmașiți la dana șaula. Როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, გუშინ საქართველოს საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილმა მიმართა პრეზიდენტს დღეს 25 თებერვალს მათ მიერ წინასწარ განსაზღვრული დღის წესრიგით პარლამენტის რიგაში შესხდომის მოწვევის თხოვნით. Ხას უსვამ, რომ საუბარია რიგაში შესხდომაზე და არა საგანგებო შესხდომაზე, რომელიც მხოლოდ საგანგებო ან საომარი მდგომარეობის გამოცხადების შემდეგ იმართება. Prezidentul a xeli muvatzer aghnishul shtobis moțovis gankalgulebas, rats tavisxvim ganmartav, rom tsarmoadgens prezidentis formalul uplevamosilebas, vinaidan konstitutsiis mikhedvit, prezidenti ar shedis motkhonil shtobis dghis tsesrigis, parlamentis reglamenttan shesabamisobis, tu mizanshetsonilobis ganxelvashi. Rogorc tsitit saparlamento umravlesobam gushinme ganatskhada, rom is ar daestreba rigari sheshtobas ori mizezis gamo. Pirveli rigari sheshtobis dghis tsesrigis orive sakitkhi etsinaamdegiba parlamentis reglamentts, kerzot პირველი საკითხი ითვალისწინებს პრემიერ-მინისტრის დაბარებას, რაც არა ამ ფორმით, არამედ თავად პარლამენტის გადაწყვეტილებით უნდა მოხდეს, ხოლო მეორე საკითხი საერთოდ არ ჯდება პარლამენტის რეგლამენტი დადგენილ რომელიმე ფორმატში. Ამას გარდა მეორე მიზეზი, ეს გახლავთ ბოლო დღეების განმავლობაში ოპოზიციის ნაწილისგან ქვეყნის ხელისუფლების წინააღმდეგ მიმდინარე დეზინფორმაციული კამპანია, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ ამ სხდომის გამართვის რეალური მიზანი არა საქართველოს უსაფრთხოებაზე ზრუნვა, უკრაინაში მიმდინარე მოვლენების განხილვა და უკრაინელ ხალხთან სოლიდარობა, არამედ უკრაინის საკითხის შიდა პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება და პარლამენტის სხდომის საზოგადოებაში განხეთქილების და დაპირისპირების გამოწვევის სურვილია. ვინაიდან საპარლამენტო უმრავლესობის მიღმა დარჩენილია 61 დეპუტატი, არსებული მოცემულობით თეორიულადაც გამორიცხულია სხდომის გახსნისთვის საჭირო 76 დეპუტატის მიერ რეგისტრაციის გავლა. Გამომდინარე აქედან რიგარე შესხდომა ვერ ჩატარდება და ასევე აზრს მოკლებულია რეგისტრაციის პროცედურის გამართვაც, შესაბამისად დღეს სხდომის გახსნის პროცედურები არ გამართება. Ეს იყო ამ დროისთვის არსებული ბოლო ინფორმაცია. კურიერი აგზელებს საგანგებო რეჟიმში მუშაობას. Პირველ საათზე პირდაპირ ეთერში თამთა გაზაშვილი დაბრუნდება, ჩვენ კიდროებით გემშვიდობთ. დროებით.